მოგესალმებით. Ამ მოკლე პრეზენტაციაში მოგითხრობთ კომპანია Jeunesse Global-ის შესახებ. მოგიყვებით თუ რა პროდუქტები გააჩნია ამ კომპანიას ES სისტემის სახით და რატომ არის ეს პროდუქტები ასეთი პოპულარული. ასევე მოგიყვებით იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება ამ კომპანიასთან თანამშრომლობა და მოდით დავიწყოთ. Jeunesse ნიშნავს ახალგაზრდობას. ფრანგული დასახელებაა და ეს კომპანია დაფუძნდა 2009 წელს. Ამ გრაფიკზე ჩვენ ხედავთ კომპანიის ფანტასტიკურ ფინანსურ ზრდას. Როგორც ხედავთ, პირველ წელს 30 მილიონი გაკეთდა, ხოლო უკვე 2015 წელს 1 მილიარდ ბრუნვას გადააჭარბა. რაც ინდუსტრიაში ჯერ არავის გაუკეთებია და ეს ფინანსური ზრდა ისევ გრძელდება. Jeunesse Global-ი თვლის, რომ ქველმოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია. ამისთვის შეიქმნა საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი J-Kids. ახალი თაობა ხომ ჩვენი მომავალია. კომპანიას სათავეში უდგანან რენდი რეი, უენდი ლუისი და სკოტ ლუისი. ესაა ძალიან გავლენიანი ოჯახი ამერიკის შეერთებულ შტატებში. პირველი გავლენიანობა მოიპოვეს ნასასთან თანამშრომლობით და კომპანიის ფინანსური წარმატება მათ პროფესიონალიზმს ეყრდნობა. ასეთი მძლავრი ფინანსური ზრდა, რა თქმა უნდა, შეუმჩნეველი არ დარჩენილა. და მიიღო 360-ზე მეტი საერთაშორისო დონის ჯილდო სხვადასხვა ნომინაციებში, როგორიცაა საუკეთესო კომპანია, საუკეთესო პროდუქტები, საუკეთესო მარკეტინგი და ასე შემდეგ. ასეთი დიდი წარმატების ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი მისი პროდუქტებია. ამ პროდუქტების უკან დგანან მთელ მსოფლიოში აღიარებული მეცნიერები, გამაახალგაზრდავებელი მედიცინის საუკეთესო წარმომადგენლები ბატონი ნათან ნიუმანი, ვინსენტ ჯიანპაპა, უილიამ ამზალაკი და დონა ანტარი. Система ES თავისი პროდუქტებით, რომლებიც რამოდენიმე ნობელის პრემიას ეყრდნობა და არის მილიარდიანი ინდუსტრიების მონაწილე, როგორიცაა wellness-ი, წონის კორექცია, ენერგეტიკული სასმელები, კანის მოვლის ინდუსტრია და მეიკაპი. თითოეული პროდუქტი უაღრესად საინტერესო და ეფექტურია. Და მოდით ვნახოთ, რას ამბობს ამ პროდუქტების შესახებ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი გიორგი შელია. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი შელია. რამდენიმე სიტყვა მინდა გითხრათ Jeunesse Global-ის ES სისტემაზე. თანამედროვე ადამიანს უხდება შეცვლილ გარემოში ცხოვრება. გარემო დაბინძურებულია, არის ინფორმაციული გადატვირთვა, სტრესული სიტუაციების სიმრავლე. ამიტომაც სულ უფრო აქტუალური ხდება, რომ განვითარებული მედიცინის კვალდაკვალ ადამიანმა გამოიყენოს ბუნებრივი რესურსები, რომ იყოს უკეთესად, შეინარჩუნოს ჯანმრთელობა და გამოიყურებოდეს კარგად. ამიტომაც ათასობით კომპანია მსოფლიოში უშვებს ეგრეთ წოდებულ ფუნქციურ პროდუქტებს, რომლებსაც აქვთ ან საკვები დანამატის სახე, სხვადასხვა კოსმეტიკური საშუალებების თუ სხვა. ამ მხრივ მინდა გითხრათ, რომ Jeunesse Global-ს აქვს განსაკუთრებული მდგომარეობა. შეიძლება დაბეჯითებით ითქვას, რომ მთელი ერთი თაობით წინ არის წასული ანალოგიურ შემთხვევებთან. აქ საქმე გვაქვს მართლაც საუკეთესო ტექნოლოგიებთან, ყველაზე თანამედროვე მეცნიერულ მიღწევებთან. ჩვენი შეთავაზებები ეყნობა რამდენიმე ნობელის პრემიას. და უფრო გათვითცნობიერებულთათვის კი იმას ვიტყოდი, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ტელომერებთან, ღეროვან უჯრედებთან, რესვერატროლთან, ეპიგენეტიკასთან. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და საბოლოო ჯამში განაპირობებენ იმ არაჩვეულებრივ შედეგებს, რომლებიც ჩვენ გვაქვს. მილიონობით ადამიანმა უკვე მიიღო სიკეთე Jeunesse Global-ის პროდუქტებისგან. მათ შორის საქართველოში არის უამრავი კმაყოფილი მომხმარებელი. და რა მინდა გითხრათ, მაქვს რა ტრადიციულ მედიცინაში 30 წლიანი სტაჟი და 20 წელია შეხებაში ვარ ფუნქციურ პროდუქტებთან, მინდა ერთი რჩევა მოგცეთ. უბრალოდ კი არ მოისმინოთ ინფორმაცია Jeunesse Global-ის პროდუქტების შესახებ, არამედ შეეცადეთ დეტალურად გაეცნოთ, სიღრმისეულად გაეცნოთ აი ამ შეთავაზებებს და თქვენთვის ნათელი იქნება, თუ რამდენი სიკეთის და სიხარულის მოტანა შეუძლია Jeunesse Global-ის პროდუქტებს თქვენთვის და თქვენი ახლობლებისთვის. დადასტურებული შედეგები. გრძელვადიანი სარგებელი. ინოვაციური ტექნოლოგია. ჩვენ ვართ Jeunesse. ჩვენ ვართ ახალგაზრდობის თაობა.
გამოიყენეთ ახალგაზრდობის სრულყოფის რევოლუციური სისტემა Jeunesse-ისგან. დაიხვეწე და გაახალგაზრდავდი მრავალმხრივი მიმართულებით. სისტემა YES დაეფუძნა კანის მოვლის და საკვები დანამატების სინერგიულად მოქმედ მძლავ ინოვაციურ პროდუქტებს, რომლის მსგავსაც ვერს ადნახავთ. YES სისტემა გვეხმარება ორივე თვალსაზრისით. გამოვიყურებოდეთ და გრძნობდეთ კიდეც თავს ახალგაზრდულად, ჯანმრთელად და ენერგიულად. YES-ი შენს კანს ნება გაახალგაზრდავდეს ლუმინესის კანის მოვლის დაბერების საწინააღმდეგო სისტემით, რომელიც აღადგენს კანს, უბრუნებს მას სიცოცხლეს, ელვარებას და სინაზეს. ხელს უშლის ზედაპირული და ღრმა ნაოჭების წარმოქმნას, რაც ისევ ნათლად წარმოაჩენს შენი სახის თვითმყოფად ფიბოს. დაიცავი თავი თავისუფალი რადიკალების მავნე ზემოქმედებისგან რეზერვთან ერთად. Superhealis მძლავრი ანტიოქსიდანტების უნიკალური ნაკრები. დამოხტავს, ხელს შეუწყობს თქვენ შინაგან სისტემას. შეინარჩუნოს ჯანმრთელობა. დაგეხმარებათ თავს გრძნობდეთ და გამოიყურებოდეთ ფანტასტიკურად. ნება მიეცი შენი ორგანიზმის აღდგენას ფინიტისთან ერთად. გამაახალგაზრდავებელი ანტიოქსიდანტების პროპრიეტარული ნაკრები. ხილისა და ბოსტნეულის ექსტრაქტები. ადამიანის რესურსი ჩადებულია DNA-ში, რომელიც ქმნის წინაპირობას იმისათვის, რომ თავი იგრძნოთ და გამოიყურებოდეთ უფრო ახალგაზრდულად. ნება მიეცი შენი სხეულის დაბალანსებას ზენ სისტემასთან ერთად. ის მყისიერად ზემოქმედებს წონის კორექციის სამ ძირითად ასპექტზე. ვაკონტროლოთ მადა, გავთავისუფლდეთ ზედმეტი ცხიმისგან და გამოუკვეთოთ კუნთური მასა. გამოიყენეთ პირველი ფაზა დეტოქსისთვის, წმენდისა და შემზადებისთვის. გამოიყენეთ მეორე ფაზა. გამოძერწეთ თქვენი სხეული და კუნთები. უთხარი კი სხეულის მოძლიერებას AM-ის და PM-ის დახმარებით. AM-ი მუშაობს ინოვაციური ფორმულით, გაჯერებული აუცილებელი ვიტამინებით, ძირითადი მინერალებით და ადამიანისთვის საჭირო ნივთიერებების მიქსით, რაც ანელებს ორგანიზმის ნაადრევ დაბერებას, ზრდის ენერგიულობას და ამაღლებს განწყობას. PM-ი არის ჩვენი აღდგენითი პროცესების ფორმულა, რაც ებრძვის ნაადრევ უჯრედულ დაბერებას და ამზადებს სხეულს სრულყოფილი ძილისთვის. მოდი ენერგიაზე ნევოსთან ერთად. ეს არის ჩვენი გამოფხიზლება და ენერგიაზე მოსვლა 4 გამაგრილებელი ფორმულის დახმარებით, რომლებიც შეიცავენ ნამდვილი ხილისწვენებს. ნივოს 1 კილა შეიცავს მხოლოდ 50 კალორიას. მასში თავმოყრილია მხოლოდ ჯანსაღ ინგრედიენტები და არანაირი ხელოვნური დანამატი, საღებავი თუ დამატყობელი. ამასთან ერთად შენ მისი გემოთ შეგიყვარდება. ნება მიეცი ზედაპირული ნაოჭების და ფორების შემცირებას instantly ageless-თან ერთად. ეს არის სპეციალურად დამზადებული საშუალება მიკროკრემის ეფექტით, რომელიც მოართულია იმ კონკრეტული ადგილებისთვის, სადაც დაიკარგა ელასტიურობა და გამოიკვეთა დანაოჭება. რაც მთავარია, ისიერად იწყებს მოქმედებას 2 წუთში და ეფექტი გრძელდება 6-დან 9 საათამდე. თუ გინდა დაიბრუნო ახალგაზრდობა და სიჯანსაღე, ან გაერთიანდე ჩვენთან და შეცვალო ცხოვრება, რაც მნიშვნელოვან წილად ფინანსური კეთილდღეობით და ცხოვრების სტილით ჩერდება. უბრალოდ ერთი რამ გააკეთე. გამოიყენე YES სისტემა და შემოუერთდი Jeunesse. შესაძლოა ერთი მოსმენით ყველაფერი ნათელი არ იყოს. არაფერია. კიდევ ერთხელ უყურეთ ამ ნაწილს, ან მიმართეთ იმ ადამიანს, ვინც მოგაწოდათ ეს ინფორმაცია. Jeunesse-ის ცხოვრების სტილი უნიკალურია. თუ ოდესმე გიფიქრიათ იმის შესახებ, რომ ქონოდათ ინსტრუმენტი და გზა ოცნებების ასახდენად, რას გააკეთებდით? როგორი განწყობითი მოქმედებდით და როგორი იქნებოდა თქვენი შემართება და ენთუზიაზმი? დღეს სულ უფრო მეტი ადამიანი ხვდება, რომ საჭიროა განთავისუფლება შეზღუდვების მარწუხებიდან და საჭიროა საკუთარი ბიზნესის წამოწყება. მაგრამ არ გააჩნიათ ამისთვის საჭირო ფინანსური სახსრები ან იდეა ან გამოცდილება. ამიტომ შესაძლოა, რომ ეს შეთავაზება თქვენთვის არის შანსი.
და ეცადეთ რომ ხელიდან არ გაუშვათ. გაიხსენეთ რა შეიცვალა განვლილ 2, 3 ან 5 წელიწადში და რა შეიძლება მოხდეს მომავალში თუ დღეს არაფერს შევცვლით. ბოლომდე შეისწავლეთ ინფორმაცია და გვეწვიეთ უახლოეს ღონისძიებაზე მეტის გასაგებად. დიდი მოგზაურობა ხომ პირველი ნაბიჯით იწყება.